ახლიდან დაბადებაა თუ გამოცოცხლება სახელის დარქმევა თქვენთვის მოგვინდია. ფაქტია, რომ ჯგუფი სეიშენი ქართულ შოუ ბიზნესში დაბრუნდა. არ მოგესმათ, ერთ დროს ძალიან აქტუალური ჯგუფი ახლა საზოგადოებას თავს ახალი პროექტით შეახსენებს. თუმცა, სანამ სიახლეების შესახებ მოგიყვებოდეთ, გეტყვით, რომ მათ მიერ ქუთაისში გამართულმა კონცერტმა სრული ანშლაგით ჩაიარა. Recover კი ის ახალი პროექტია, სადაც პირველად ეტაპზე 12 სიმღერა შევა, თუმცა გეგმაში ბევრი ჰიტის გადამღერება და ჯგუფისეული ვარიანტით გაკეთება. 12 სიმღერიდან პირდაპირვე გეტყვით, 12-ვე ჰიტია. ისედაც ჰიტია ეგ სიმღერები, მაგრამ ჩვენი შესრულებითაც რა თქმა უნდა ჰიტი იქნება და აუცილებლად გახირდება ეს განახლებული ვერსია. პირდაპირ ვიტყვი, ეს არის პროექტი. ეს არის პროექტი, სადაც უშუალოდ ეს განახლებული სიმღერები იქნება ჩვენივე ვერსიით გაკეთებული. ჯგუფი სეიშენის წევრი ლევან წვერავა ჩვენი კამერების წინ მათი თაიმაუთის მიზეზებს განმარტავს. ეს წლები არნიშნავს იმას, რომ ჯგუფი დაიშალა, ან ჩამოიშალა, ან არაფერს არ აკეთებდა. ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრს ფიქრობდით. ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი იდეები მოგვივიდა ურთიერთშეთანხმებით და რა თქმა უნდა დავიწყეთ ახლა განხორციელება, იმიტომ რომ ეს მოზღვავებული ძალა და ენერგია, რომელიც არის და რომელიც რა თქმა უნდა მძლავრად იქნება უკვე ჩვენგან, ძალიან მალე ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ყველაფერს დაინახავს თუ რაზე და როგორ არის. Seishen-მა სათავე ისევ მშობლიური ქუთაისიდან აიღო და ახალ პროექტზე მუშაობაც სწორედ ქუთაისში დაიწყეს. რეგიონალური კონცერტები კი მათი სამომავლო გეგმების ნაწილია. ესეთი უნიჭიერესი ადამიანი, რომელიც დღესდღეობით ქუთაისში იმყოფება, ერეკლე დიდია, რომელიც ავტომატურად ამ პროექტიდან გამომდინარე გახდა ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი და ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იქნება ყოველთვის ჩვენ ჯგუფში, რომელსაც ადამიანები სცენაზე ციხილავენ ჩვენთან ერთად და პირველივე ემოცია და პირველივე მუხტი გვინდოდა ისევ ქუთაისიდან დაგვეწყო და ისევ ქუთაისში ის რომ წამოვიღოთ ის ემოციები თავიდან ბოლომდე. ჯგუფი სეიშენის წევრები ახალი სიმღერების შექმნის გარდა ვიდეო რგოლის გადაღებასაც აპირებს. პირველი სიმღერა კი, რაზეც ისინი კლიპს გადაიღებენ, დამპირდი იქნება. ლოკაციად კი წყალტუბოში არჩიეს. გარდა ჩამოთვლილი სიახლეებისა, სეიშენი მუსიკალური ბენდის შექმნაზეც მუშაობს. ახალ მუსიკოსებს კი ისინი ერთად ქუთაისში ჩატარებული კასტინგის შედეგად შეკრებენ. არიან ძალიან კარგი მუსიკოსები, ადამიანები, რომლებიც ფართო მასებში არჩანან და გვინდა რომ ის ადამიანები, რომლებიც ძალიან ნიჭიერი მუსიკოსები არიან, გვინდა რომ ცოტა ფართო მსმენელს მოვასმენინოთ და რა თქმა უნდა ჩვენც ჩვენ გვერდით დავიყენოთ და ძალიან კარგი მუსიკალური შერწყმა სეიშენი ასე რომ ვთქვათ გავაკეთოთ. მოკლედ, როგორც უკვე მიხვდით, თაიმაუთის დრო აღარ არის. ის რომ სეიშენის სიმღერებმა წლებს გაუძლო, კი იმის დასტურია, რომ ახალი პროექტებით წარმატებული გამოვა. ასე რომ მოუთმენლად დაველოდოთ ბიჭების ახალ ნამუშევარს.